გავაგრძელოთ ლექცია და ეხლა ვისაუბროთ ჯგუფური გადაწყვეტილებების მიღებაზე. არის ესეთი გამოთქმა, რომ ორი თავი ერთს ჯობია და სწორედ აი ესეთი მიდგომა საკითხისადმი საკმაოდ ფართოდ არის გავრცელებული მთელ რიგ ქვეყნებში და ეს სმენა ასეთი ქცევისა იმდენად გავრცელდა, რომ მთელ რიგ ორგანიზაციებში, სხვადასხვა ქვეყანაში შეეხება ეს, პრობლემის გადაჭრისა და გადაწყვეტილების მიღებისას იყენებენ გუნდების, ჯგუფების და სხვათა შეხედულებებს. დიახ, მაგრამ არის თუ არა ყოველთვის ჯგუფური გადაწყვეტილება ინდივიდუალურზე უკეთესი. აი ამის გადაწყვეტა მოგვიხდება ახლა ჩვენ და ამის დასადასტურებლად შეიძლება მრავალი ფაქტორი მოვიყვანოთ და სწორედ აი ეს ამ გადაწყვეტილების, ასეთი გადაწყვეტილების მიღება მრავალ ფაქტორზე არის დაკავშირებული და დამოკიდებული. და იმისათვის რომ გადავწყვიტოთ რომელი ჯობია ინდივიდუალური გადაწყვეტილებების მიღება თუ ჯგუფური, კოლექტიური გადაწყვეტილებების მიღება, ამიტომ უნდა განსაზღვროთ ორივე ძლიერი და სუსტი მხარეები. ჯგუფური გადაწყვეტილების ძლიერი მხარე რა შეიძლება იყოს? გადაწყვეტილების მიღებისას ჯგუფის გამოყენებას აქვს განსაზღვრული უპირატესობები და ეს უპირატესობები წარმოიქმნება სწორედ იმის გამო, რომ ჯგუფი ფლობს უფრო სრულ ინფორმაციასა და ცოდნას, გვთავაზობს მრავალფეროვან შეხედულებებს, ზრდის გადაწყვეტილებებზე თანხმობას. ჯგუფის გადაწყვეტილებების სუსტი მხარეა. გადაწყვეტილებების მისაღებად მეტი დრო არის საჭირო, უფრო მეტია თანხმობაზე ზეწოლა. ჯგუფურ განხილვაში შეიძლება ერთი ან რამდენიმე წევრი დომინირებდეს. დიახ, ჯგუფურ გადაწყვეტილებებს აზარალებს პასუხისმგებლობის გაურკვევლობა და აქვე შეიძლება განვიხილოთ კიდევ ერთი საკითხი, რომელიც დაკავშირებული იქნება ჯგუფების საქმიანობის შიდა და გარე საკითხებთან, რომელიც ცნობილი არის ეფექტურობისა და ეფექტიანობის სახით. დიახ. ჯგუფები უფრო ეფექტურები არიან, თუ ინდივიდები დამოკიდებულია კრიტერიუმებზე, რომელიც განსაზღვრავს ეფექტურობას. რა არის ეს კრიტერიუმები, რითაც შეიძლება განსაზღვროთ ჩვენ სწორედ ეფექტურობა? ეს არის სიზუსტე, სისწრაფე, შემოქმედებითობა, მიღების ხარისხი, აი ეს ძირითადად ეს შეიძლება ვთქვათ ეს კრიტერიუმები. ახლა რას ნიშნავს სიზუსტე? ჯგუფის გადაწყვეტილება ზოგადად უფრო სუსტია, ვიდრე ჩვეულებრივი ერთი რომელიმე მისი წევრისა, მაგრამ ნაკლები სიზუსტის არის ვიდრე ჯგუფის ყველაზე შეუცდომელი წევრისა. დიახ, სისწრაფესთან დაკავშირებით ინდივიდუალური გადაწყვეტილების მიღება უფრო სწრაფია ვიდრე ჯგუფურის. შემოქმედებითობა, ჯგუფი უფრო შემოქმედებითია ვიდრე ინდივიდი და მიღების ხარისხი. ჯგუფების გადაწყვეტილებები უფრო მისაღებია ვიდრე ინდივიდებისა. აი ესე შეიძლება შევაფასოთ ჩვენ ეფექტურობის კრიტერიუმები. ეხლა რაც შეეხება ეფექტიანობას, ჯგუფი ხშირად ინდივიდუალური გადაწყვეტილებების მიღებთან შედარებით მეორეხარისხოვანი აღმოჩნდება. ჯგუფის გამოყენების დროს ყურადღება უნდა მივაქციოთ იმის შეფასებას, ეფექტურობა საკმარისზე მეტად იზრდება თუ არა, რომ მოხდეს ნაკლები ეფექტიანობის ანაზღაურება. დიახ.
ასევე შეიძლება განვიხილოთ ჩვენ ჯგუფურ აზროვნებასთან დაკავშირებით ჯგუფში გადანაცვლება. რა შეიძლება იყოს ჯგუფური გადაწყვეტილების სიმპტომები? ჯგუფური გადაწყვეტილების მიღების ამ ორ რაც აღნიშნეთ ჩვენ მოვლენას, ანუ შეიძლება რომ მოხდეს ჯგუფში ჯგუფური აზროვნება და რომ შეიძლება ადგილი ჰქონდეს ჯგუფში გადანაცვლებას, გააჩნია თავისებური პოტენციალი. გავლენა მოახდინოს ჯგუფების მისი ალტერნატივების ობიექტურად შეფასებასა და ხარისხიანი გადაწყვეტილების მიღებაზე, რომ შესაძლებელი გახდეს ამ პროცესში იქამდე მისვლა ჯგუფისა, რომ საბოლოო ჯამში მიიღოს ხარისხიანი გადაწყვეტილება. დიახ. ჯგუფურ აზროვნებას ადგილი აქვს მაშინ, როდესაც ჯგუფის წევრებს იმდენად სուд შეთანხმება, რომ კონსენსუსის ნორმები ხელს უშლის მოქმედების ალტერნატიული მიმართულებების რეალისტურად შეფასებაზე და ნორმებიდან გადახრილი უმცირესობის ან არაპროპორციული შეხედულებების სრულად გადმოცემასაც ასე შეიძლება ხელი შეეშალოს. იგი ჯგუფური აზროვნება ახდენს ადამიანის გონებრივი ეფექტურობის, რეალობის გამოცდისა და მორალური შეხედულებების გაუარესებას. რა არის ჯგუფური აზროვნების სიმპტომები? ჯგუფის წევრები რაციონალური ახსნით უარყოფენ ნებისმიერ წინააღმდეგობას. მათ მიერ გამოთქმული ვარაუდების მიმართ იმისა მიუხედავად, თუ რამდენად ძლიერი არგუმენტები აქვთ, რომ ეს ვარაუდი ცდარია. წევრები პირდაპირ ზეწოლას ახდენენ მათზე, ვინც წამიერად გამოთქვამს ეჭვს ჯგუფის საერთო შეხედულებების შესახებ, ან ვინც ეჭვქვეს აყენებს იმ არგუმენტების საფუძვლიანობას, რომელიც ამტკიცებს უმრავლესობის მიერ მოწონებულ ალტერნატიულ აზრს. წევრები, რომლებსაც აქვთ ეჭვი ან სხვადასხვა აზრი, ცდილობენ ჯგუფის კონსენსუსიდან გადახრას თავი აარიდონ, ცუდი წინათგრძნობაზე ხმა არ ამოიღონ და თავიანთი ეჭვების მნიშვნელობა მინიმუმამდე შეამცირონ. და ერთსულოვნების ილუზია. თუ ჯგუფის წევრი თავის აზრს არ გამოთქვამს, მისი დუმილი აღიქმება როგორც თანხმობა. ეხლა, როგორ შეიძლება ჯგუფური აზროვნების შემცირება, მისი მინიმალიზაცია? ჯგუფური აზროვნება არ არის სხვადასხვაგვარად მოაზროვნეებზე ზეწოლის საშუალება. რამდენადაც ეს არის ჯგუფისთვის მისი დადებითი გამოხატულების დაცვის საშუალება. ჯგუფური აზროვნების შესამცირებლად მენეჯმენტმა უნდა მიმართოს შემდეგ ხერხებს. შეინარჩუნოს ჯგუფის ზომა 10-ზე ქვევით, რომ ამ ჯგუფში 10-ზე მეტი წევრი არ იყოს, რათა შეინარჩუნოს პიროვნული პასუხისმგებლობის შეგრძნება ჯგუფის წევრებში. სტიმული მიცეს ლიდერებს, რომ ყველა წევრი აქტიურად ეცადოს ჯგუფში თავისი რესურსი ჩადოს და საკუთარი აზრის გამოთქმისაგან აშკარად და სწრაფად თავი შეიკავოს, განსაკუთრებით განხილვის ადრეულ ეტაპებზე. ერთი ჯგუფის წევრის დანიშვნა ეგრეთ წოდებულ ეშმაკის ადვოკატად, რათა მკვეთრად შეეწინააღმდეგოს უმრავლესობის პოზიციას და განსხვავებული პერსპექტივები წამოაყენოს. შემდეგ აი ესენია ყველა ის მოსაზრებები, რომლითაც შესაძლებელია ჯგუფური აზროვნების შემცირება. ეხლა ვთქვათ, როგორ არის შესაძლებელი ჯგუფში გადანაცვლება. ჯგუფში დისკუსიის შედეგად წევრების პოზიციებში მნიშვნელოვანი გადანაცვლება შეიძლება მოხდეს უკიდურესი პოზიციებისაკენ. ანუ იქით, საითაც ისინი ჯერ კიდევ განხილვის დაწყებამდე იხრებოდნენ.
ჯგუფური განხილვები მიმართულია ჯგუფის საწყისი პოზიციის გაზვიადებისკენ. რა ფორმით შეიძლება მოხდეს ეს გადანაცვლებები? რისკისკენ გადანაცვლების გაზრდა შეიძლება მოხდეს. აქ ხშირად ჯგუფურმა გადანაცვლებამ შეიძლება გამოიწვიოს ნაკლები წინააღმდეგობა რისკის მიმართ. ვიდრე დაუშვათ აი ამ საქმიანობის, ამ ჯგუფის შეთანხმების მუშაობის დასაწყისში იყო. ამ გაზრდილი რისკის შესაბამისიც შეიძლება იყოს შედეგიც. შემდეგ ჯგუფში დისკუსიების გაზრდა. ჯგუფში დისკუსიების გაზრდა ზრდის ფამილიარობას წევრებს შორის. რაც გაზრდის მათი კომფორტის შეგრძნებას ერთად ყოფნისას. ეს თავის მხრივ ასევე გაზრდის კომფორტს საკუთარი აზრის გამოთქმისას და წევრები ამ შემთხვევაში ხდებიან უფრო თამამი. სოციალურ დონეზე რა შეიძლება იყოს? სოციალურ დონეზე შეიძლება ადგილი ჰქონდეს იმას, რომ უმეტესად აფასებდნენ რისკს და აქედან გამომდინარე ინდივიდებს, რომლებიც ავლენენ რისკიან ქცევას, უფრო შეიძლება უმეტესი უპირატესობა ჰქონდეთ. ჯგუფურმა განხილვებმა შესაძლოა მოახდინოს წევრების მოტივირება, რომ მათ აჩვენონ, რომ მათაც შეუძლიათ რისკის გაწევა, როგორც სხვა წევრებს. ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ ჯგუფებში რისკის გაწევის, რისკის გადანაცვლების ზრდის შესაძლო ახსნა ის არის, რომ ამ ზრდას შეიძლება ჰქონდეს, ზრდისას ადგილი შეიძლება ჰქონდეს ჯგუფში პასუხისმგებლობის გაფართვას. პირადი პასუხისმგებლობის ნაკლებობა უფრო მეტი რისკის გაღების საშუალებას იძლევა. აი ახლა გავსაუბროთ ჯგუფის გადაწყვეტილებების მიღების ტექნიკა. როგორ შეიძლება ჯგუფური გადაწყვეტილებების მიღება სხვადასხვა შესაძლებლობების გამოყენების დროს. ჯგუფური გადაწყვეტილებების მიღების ყველაზე გავრცელებული ფორმა ეს არის ურთიერთქმედ ჯგუფებში ურთიერთობა და საქმიანობა. რამდენადაც სწორედ ზემოქმედ ჯგუფებში გვხვდება გადაწყვეტილების მიღების აი ასეთი ფორმა. ანუ ჯგუფური გადაწყვეტილებების მიღების უფრო მეტი შესაძლებლობა. ეხლა რა ტექნიკა შეიძლება გამოიყენონ ჯგუფებმა იმისათვის, რომ შეიზღუდოს ბევრი პრობლემა და ჯგუფებმა გადაწყვეტილება უფრო სრულყოფილად მიიღოს. უპირველეს ყოვლისა შეიძლება დავახასიათოთ ურთიერთზემოქმედი ჯგუფები. ჯგუფები, სადაც წევრები ერთმანეთს პირისპირ ხვდებიან და ერთმანეთთან კომუნიკაციისათვის სიტყვიერ და უსიტყვო საშუალებებს იყენებენ. ამასთან შეიძლება დავაკავშიროთ ჩვენ გონებრივი შტურმით. ანუ ტექნიკა, რომელიც შემუშავებულია შემოქმედებითი ალტერნატივების შესაქმნელად. საერთოდ ტიპიური გონებრივი შტურმის დროს მაგიდასთან 6-დან 12-მდე ადამიანი შეიძლება იჯდეს, აი ესეთი მოცულობის იყოს ჯგუფი. ჯგუფის ლიდერი პრობლემის კაფეოდ განმარტების შემდეგ ყველა მონაწილე ეცდება, რომ რა თქმა უნდა მონაწილეებმაც გაიაზრონ, გაიგონ აი ეს პრობლემა და გონებრივი შტურმის დროს შეიძლება წარმოიქმნეს მრავალი იდეა, მაგრამ მრავალი იყოს ეს იდეები, მაგრამ არც ისე ბევრი იყოს.
საერთოდ გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ინდივიდები, რომლებიც მარტო მუშაობენ, წარმოქმნიან უფრო მეტ იდეებს, ვიდრე ჯგუფური გონებრივი შტურმის დროს წარმოიქმნება. ამის ერთ-ერთი ძირითად მიზეზს წარმოადგენს პროდუქციის ბლოკირება. სხვა სიტყვებით, ახლა ბლოკირება რომ განსაზღვროთ, რომ როცა ადამიანების შეხედულებები წარმოიქმნება, ბევრი ადამიანი საუბრობს ერთად, რაც აფერხებს ფიქრის პროცესს და საბოლოოდ ამას მოყვება იდეების გაზიარებისას არა ერთგვაროვანი აღქმა და ხელშეუშლის, რა თქმა უნდა, იდეების წარმოქმნასაც და გაზიარებასაც. ამ ერთგვარად არაეფექტურ ტექნიკას არ მივყვავთ პრობლემის სრულყოფილად გადაჭრამდე და მან შეიძლება მოგვცეს იმაზე ცოტა, ვიდრე შემოქმედებითი ალტერნატივები იქნებოდა მაშინ, თუ ამას ინდივიდი მოიფიქრებდა და ინდივიდი გადაწყვეტავდა. შემდეგი ტექნიკა ასევე შეიძლება იყოს ნომინალური ჯგუფის ტექნიკა. ეს ტექნიკა გადაწყვეტილების მიღების პროცესს ხუდავს, მსჯელობებს ან სხვადასხვა კომუნიკაციებისას. ამიტომ მოვიხსენიებთ მას როგორც ნომინალურად. რა ხდება ამ პროცესში? ამ დროს წევრები იკრიბებიან როგორც ჯგუფები, მაგრამ განხილვის დაწყებამდე თითოეული წევრი დამოუკიდებლად წერს პრობლემის შესახებ თავის მოსაზრებას. პრობლემის წარდგენის შემდეგ ხდება თითოეული წევრის დამოუკიდებლად, როგორც აღნიშნეთ, წარმოადგენს დაწერს თავის მოსაზრებას. ყველა წევრი შემდეგ წარმოადგენს ამ მოსაზრებებს და მათი განხილვა არ დაიწყება მანამ, სანამ ყველა მოსაზრება არ დაფიქსირდება. დიახ, ჯგუფი განიხილავს მოსაზრებებს და შემდეგ შეაფასებს მას და თითოეული წევრი ჩუმად და დამოუკიდებლად ახდენს მოსაზრებების რანჟირებას მნიშვნელობის ან ხარისხის მიხედვით. და მოსაზრება, რომელიც ყველაზე მაღალ საერთო შეფასებას მიიღებს, განსაზღვრავს საბოლოო გადაწყვეტილებას. აი ძირითადი საკითხები, რომელიც ჩვენ გვქონდა ლექციაში და ეხლა შეგვიძლია გავაკეთოთ უკვე შესაბამისი წარმოვადგინოთ შესაბამისი მითითებები მენეჯერებისათვის. და რომელიც შეიძლება შემდეგნაირად ჩამოვაყალიბოთ, რომ ჯგუფის ზოგიერთი თვისება სამუშაოს შესრულებასთან დაკავშირებით არის დაკავშირებული როლის აღქმასა და დაფიქსირებასთან, რათა სამუშაოს შესრულების შეფასებისას ამ დროს აღმოცენდეს და დაიდოს ის კავშირი, რომელიც მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში. ჯგუფის ნორმები დადებით ან უარყოფით გავლენას ახდენენ ინდივიდუალური სამუშაოს შესრულების დონეზე. სტატუსის უსამართლობა საპირისპირო გავლენას ახდენს პროდუქტიულობაზე და სამუშაოს შესრულებაზე. ჯგუფის ზომა გავლენას ახდენს ეფექტიანობაზეც და ეფექტურობაზეც. შეკრულობა გავლენას ახდენს პროდუქტიულობის დონეზე. აი ამით დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი ლექცია. ნახვამდის.